ნასყიდობის სამართალში არსებობს ესეთი პრობლემა, რომელიც ცნობილია გარიგებაში შეცდომისა და ნაკლოვანი შესრულებიდან წარმომდგარი პასუხისგებლობის რეჟიმების კონკურენციის სახელით. ანუ მარტივად ვთქვათ, შეცდომის და ნაკლის კონკურენცია, გარიგებაში შეცდომა, ნაკლოვანი შესრულება, ამ ორის კონკურენცია. ზოგადად კონკურენცია სამართალში აღნიშნავს შემთხვევას, როდესაც ერთსა და იმავე ფაქტობრივ შემადგენლობას მიესადაგება ორი ან რამდენიმე სამართლებრივი შემადგენლობა, ანუ ერთი ფაქტობრივი ხდომილება გვაქვს, რომელსაც არეგულირებს ორი ან მეტი სამართლებრივი ინსტიტუტი. ხანდახან ეს არანაირი პრობლემა არ არის, თუ ეს არის ეგრეთ წოდებული შემავსებელი დარეგულირება, შემავსებელი, ანუ სხვაგვარად თავისუფალ კონკურენციასაც უწოდებენ. ანუ იმის შემთხვევა, როდესაც ამათ შორის გადაფარვა რეგულირების მხრივ არ ხდება და მხოლოდ რაღაც შედეგების მხრივ ხდება გადაფარვა, ნაწილობრივი ან სრული, იმიტომ რომ ეს ორი სხვადასხვა ინსტიტუტი არეგულირებს სხვადასხვა ასპექტს ამ სამართლებრივ სხვადასხვა სამართლებრივ ასპექტს ამ ფაქტობრივი შემთხვევისა, ხო? აი მაგალითად, თუ ვიღაცა მანქანას მომპარავს, მის წინააღმდეგ მექნება როგორც კონდიქციური მოთხოვნა, რომელიც იქნება მიმართული ამ ქურდისაგან მფლობელობის, როგორც მის მიერ მოპოვებული სამართლებრივი სიკეთის დაბრუნებისაკენ, ისე დელიქტური მოთხოვნა, რომელიც იგივესკენ იქნება მიმართული ეს მფლობელობის დაბრუნებისაკენ, ოღონდ არა როგორც მის მიერ უსაფუძვლოდ მოპოვებული, ანუ რაც არის კონდიქციისაგან, ან როგორც ის, რაც მე დამაკლო, ანუ ჩემი ზიანი შემილია მოთხოვო, ანუ დელიქტური მოთხოვნით, ხო? ანუ შედეგის მხრივ ორივე მოთხოვნით ერთ და იგივე რაღაცას ვითხოვ და შედეგების მხრივ გადაფარულია, მაგრამ რეგულირების მხრივ გადაფარო არ ხდება, რომ ანუ ერთი თვითხოვ ეს კი ჩემი კონებიდან მის კონებაში გადადინებულ რაიმეს იმ ოდენობით, რაც დარჩა მის კონ, ანუ მარტივად მის გამდიდრებას სიღრმეებში აქ არშევალთ, და მეორე თუ ვითხოვ ზიანს, ხო? ანუ კონდიქციით ვითხოვ გამდიდრებას, დელიქტით ვითხოვ ზიანს. თუ ორივე მფლობელობა ამ ნაწილში ორივე მფლობელობის დაბრუნებას ეხება და თუ ერთი შეასრულა, მეორე მოთხოვნა უსაგნო ხდება, მაგრამ თვითონ და ანუ ეს არ არის ორი სხვადასხვა რეგულირება ერთ და იმავე შემთხვევაში. ამიტომ ეს ამას ქვია თავისუფალი კონკურენცია და კონდიქცია და დელიქტური მოთხოვნა, ესე ეს თქვა ნებაზია მიშვებული მათი კონკურენცია, იმიტომ რომ განსხვავებული შედეგების და განსხვავებულად დარეგულირების საფრთხე ერთ და იგივე შემთხვევების განსხვავებულად დარეგულირების საფრთხე აქ არ არსებობს. აი კონკურენცია პრობლემაა მაშინ, როდესაც გადაფარვა ხდება არა შედეგებში, შედეგების კუთხით, არამედ რეგულირებაში. ანუ როდესაც ერთსა და იმავე შემთხვევაზე შეიძლება გამოიყენოთ ორი სხვადასხვა სამართლებრივი ინსტიტუტი და ეს ორი ინსტიტუტი ამ შემთხვევას არეგულირებს განსხვავებულად. ეს ახლა პრობლემაა იმიტომ, რომ სამართლის მთავარი მიზანი არის არა სიკეთე, ბედნიერება და სიყვარული, არამედ სტაბილურობა, რომელიც მიიღწევა წინასწარ პროგნოზირებადობით, ანუ რეგულირების და იმის წინასწარ პროგნოზირებადობით, თუ როგორ მოაწესრიგებს ამ შემთხვევას სამართალი, და რაც გულისხმობს იმას, რომ ერთ და იგივე შემთხვევები უნდა გადაწყდეს ერთგვარად, ანუ სამართალ შეფარდება უნდა იყოს თანმიმდევრული. მაგრამ როცა ორი სხვადასხვა ინსტიტუტია გამოყენებადი ერთსა და იმავე შემთხვევაზე, ხო, არსებობს საფრთხე, ერთი მოსამართლე ესე გადაწყვეტს, მეორე ისე, ესე არცეთი არ იქნება ასე ვთქვათ არასწორი, ცალკე აღებული, და გამორო იდენტური შემთხვევა, ხან ისე გადაწყდება, ხან ესე, რაც გახდეს სამართალ შეფარდებას აბსოლუტურად არა პროგნოზირებას და შეარყევს ამ სამართლის მთავარ მიზანს, რაც არის აი თქვა დასტაბილურება საზოგადოებაში მიმდინარე პროცესებისა იმ ნაწილში, რასაც ნუ სამართალი აწესრიგებს, ხო? ამიტომ როდესაც ერთსა და იმავე შემთხვევას ორი განსხვავებული ინსტიტუტი სხვადასხვანაირად არეგულირებს, აქ აუცილებელია გამომრიცხავი კონკურენციის ესეთი, ისე რა ქვია,
დაშვება იმგვარად, რომ ერთ-ერთი ამ კონკურენციაში უნდა განიდევნოს, რა თქმა უნდა, გარკვეულ ობიექტურ კრიტერიუმებზე დააყრდნობით და მხოლოდ მეორე, ანუ მხოლოდ ის შერჩეული რეგულატორული რეჟიმი უნდა გამოიყენოთ ხოლმე, რომ ერთგვარი შემთხვევა, რომ ერთა იგივე შემთხვევა გადაწყდეს ერთგვარად, ხო? და არა ისე, რომ ხანისა და ხანის. სწორედ ამ კონკურენციას შევეხებით გარიგებაში შეცდომისა და ნაკლოვანი შესრულების მაგალითზე, მათ კონკურენციას უფრო ზუსტად. ხო. ახლა ერთი შეხედვით გარიგებაში შეცდომა და ნასკიდობის შემთხვევაში, თუმცა სხვა შემთხვევაში შეიძლება ეს წარმოიშვას. ეს პრობლემა ვთ ნასკიდობის შემთხვევაში ყველაზე მარტივად ახსაწერია და ნასკიდობის ნაკლოვანი შესრულება. სწორედ რომ გამორიცხავენ ერთმანეთს, პროცესად კონკურენცია, ანუ ის იდენტური საგანი, სწორედ რომ არ არის აქ, რასაც მოაწესრიგებდა ორი სხვადასხვა ინსტიტუტი. გულისხმობ შემდეგს, რომ როგორც ნაკლი, ისე შეცდომა არის რაღაც გარკვეული ტიპის აცდენა, ხო, სამართალში. ვთ შეცდომა არის აცდენა გარიგებამდე, ანუ უშუალოდ გარიგების დადების ეტაპზე. აცდენა იმისა, რაც მინდოდა, რაც იყო ჩემი რეალური სურვილი და რაც გამომივიდა სამართლებრივად, ხო? ანუ გარიგებას შეცდომა გულისხმობს იმას, რომ გამომივიდა ისეთი გარიგება, რომელიც არ მინდოდა. ან საერთოდ არანაირი გარიგება არ მინდოდა და გარიგება გამომივიდა, ან რაღაც სხვა გარიგება მინდოდა და სხვა საგანზე დავდე ეს გარიგება, ხო? ანუ აცდენა ნასურვებისა დადებულ გარიგებასთან. და ნაკლი არის უკვე შემდგომ ეტაპზე აცდენა. კერძოდ, ყველაზე მარტივი დეფინიცია ნაკლისა არის ესეთი გავრცელებული ფრთიანი გამოთქმა უკვე, რასაც რა მინდოდა და რა ჩამომივიდა, ხო? სწორედ ეგ არის ნაკლი, ანუ შევათანხმე 1 და მე შესრულების ეტაპზე რაც მივიღე, ის არ შეესაბამებოდა მას. ანუ ხო, ანუ ნაკლის დეფინიცია არის, ეს არის აცდენა, გადახრა, ესე თუ შეიძლება ითქვას, მყიდველის ნასკლებს ფარგლებში. ნაკლი არის მყიდველისათვის არასახარბიელო გადახრა შეპირებულისა გადაცემულ თან. იმიტომ რომ გადახრა შეიძლება იყოს პირიქით, მყიდველისთვის ასარგებლო გადახრა, როცა მაგალითად უფრო უკეთესი ნივთი მიაწოდა გამყიდველმა მას, ხო, თქვათ, რაღაც გვარეობითი ვალდებულება, გვარეობითი ვალდებულების შემთხვევაში გამყიდველი ვალდებული ამ გვარიდან საშუალო ნიფთით შეასრულოს, არა საუკეთესოთი, ან ყველაზე უარესთ, ხო, რაღაც გვარი გვაქვს, ხო, სადაც არის რა იდენტური საგნები, არამედ რაღაც ის, ხო? რაღაც ესეთი გვარეობით, ესე ვთქვათ, ის იკრება რა ქემოცემულობა, სადაც ყველა იდენტური არა, ზოგი ოდნა უკეთესია, ზოგი ოდნა უარესია, ხო? მაგალითად რაღაც ტოიოტას რაღაც მოდელი, ხო, ზოგს აქვს 3 და 5 ეს მოტორი, ზოგს რაღაც პირობითად, ხო? და თქვათ ამ გვარიდან შეასრულოს საშუალოთი. მაგრამ ხო შეიძლება გამომიწოს პირიქით უკეთესი შეასრულონ, საუკეთესო ვარიანტი მიეწოდა ამ ტოიოტას ამ მოდელისა, ხო? ეს მაინც ეცვლება შესრულება და ეს ნიჩ ნაკლი არ არის. და თუ ეს რამე მოხდა, როგორც ყველგან საქართველოსში ხდება ხოლმე, მიშვიათად რა თქმა უნდა, მაგრამ როცა გამყიდველს თავისაზიანოდ ეშლება, აი მან საქართველოსში გამყიდველი იქნება ძალიან ცუდ მდგომარეობაში, იმიტომ რომ ეს მაინც ეცვლება შესრულებად. ესე პირდაპირ უკან ვეღარ მოითხოვს, მხოლოდ იმის გამო, რომ უი შემეშალა, იმიტომ რომ უკვე შესრულებულია და გადასულია იმას საკუთრება და ეს არის. ნაკლოვანი შესრულება არ არის და არც სხვა ნივთი არ არის ეს. და ნუ სწორი გადაწყვეტა არის ის, რომ სანიფთო გარიგების შეცილება. საქართველოსში სანიფთო გარიგება ძალიან არ უყვართ და ესეთ სიტუაციაში თუ როგორ დაიბრუნებს ეხა ეს გამყიდველი, ვთქვათ, რაღაც უკეთეს ნივთს, რომელიც გადაცემის ვალდებულებას არ ეკისრებოდა, სრულებით აუხსნელია საქართველოსში ამ სანიფთო გარიგების აღიარების გარეშე. ამის აღიარება სამწუხაროდ ჯერ ესეთი ეჭვის ქვეშ დგას. Ну, ხო. მაგრამ ეს ახლა არ არის ჩვენი თემა. ესე იგი, ნაკლი არის აცდენა შესრულების ეტაპზე, როცა შევათანხმე ის, რაც მინდოდა და მივიღე იმასთან შედარებით უარესი, ხო? რაც განაპირობებს საგნის ნაკლს, ხო? უფლებრივს ამ ნივთობრივს.
და ახო ეხა ეს სხვა იდეაში ერთ შეხედვით სხვადასხვა ეტაპზე აცდენა, ესე იგი შეცდომა არის გარიგებამდე, ანუ უშუალოდ იმას ვერ ვათანხმებ რაც მინდა და ნაკლი არის ვათანხმებ რაც მინდა, მაგრამ მე რასაც ვიღებ ის არ არის შევათანხმო. სხვადასხვა ეტაპზე აცდენა წეს და ამ ორ ინსტიტუტს შორის გარიგებაში ამ შეცდომის ინსტიტუტსა, რომელიც ამ წინარე ეტაპს და დადების ეტაპს არეგულირებს და ნაკლოვანი შესრულების ეტაპზე წარმოშობილ ნაკლს შორის, რომელიც უკვე შემდგომი საფეხურია და ის არის კონკურენცია არ უნდა არსებობდეს, იმიტომ რომ სხვადასხვა ფაქტობრივ მოცემულობას ეხება. ხო, სხვადასხვა რამის ეხება. ერთი რომ წინ გარიგების დადებამდე შემიშალ, მე შესრულების იმაში ვერ მივიღე ის რაც მინდოდა, ანუ აცდენა გვაქვს შემდგომ ეტაპზე. თუმცა ეს ბოლომდე ესე არ არის და არსებობს ერთი შემთხვევა, როდესაც გვაქვს იდენტურობა შეცდომისა და ნაკლისა, ანუ ერთი და იგივე რამ, ერთი და იგივე, ასე ვთქვათ, რაღაც თვისების, უბრალოდ ერთი და იგივე დეფიციტი ხელშეკრულების საგანთან დაკავშირებით განაპირობებს როგორც შეცდომას, ისე ნაკლს. და ეს ხდება ამ ორის, ასე ვთქვათ, გადაფარვა და თან შეცდომაც არის და თან ამბროდ არის ნაკლოვანი შესრულება. თან ესე იგი გარიგებაშიც მეშლება და თან შესრულებაც არ არის წესრიგში. ანუ გვაქვს იდენტურობა ის რაც ხა რაც ეგან აღწერეთ, ხო, რომ სხვადასხვა ეტაპზეა და იდეაში იდენტურობა ფაქტობრივი მოცემულობისა არ უნდა ქონდეს, ანუ სხვადასხვა საგანია, სხვა არის შეცდომის საგანი და სხვა არის ნაკლოვანი შესრულების საგანი. აი ერთ შემთხვევაში იდენტურია, ერთ და იგივეა შეცდომ ის რასთან მიმართებითაც მეშლება და რასაც ახასიათებს ნაკლი არის იდენტური. და ეხლავე აღწერ ამ შემთხვევას, უფრო პატარა შესავალი ჭირდება ამას შეცდომ გარიგებაში შეცდომის სამართალში. საქართველოს სამოქალაქო კოდექსში გარიგებაში შეცდომა და გარიგებაში შეცდომის სამართალი არის გაწერილი სამოქალაქო კოდექსის 72 მე-14-ე მუხლის ჩათვლით. ეს მუხლები მოდის არა გერმანიის სამოქალაქო კოდექსთან, არამედ შვეიცარიის სამოქალაქო კოდექსთან, ყველაზე ახლოს დგას რაღაც ისეთი შვე ესეთი განაცხადება მიიღო ჩვენმა მაშინდელმა კანონმდებელმა, თუმცა რეალურად შვეიცარიული მოდელიც არის იგივე გერმანულ ბოც სხვა ფორმულირება მინიჭებული და ნუ რაღაც მიზერული გადახრები არის, მაგრამ რეალურად საერთო დოგმატიკა და სისტემატიკა აქვს და ეხა ის მიზერული ზუსტად არ გვაინტერესებს, ესეთი ძირითადი დოგმატური აგებულება და სისტემატიკა არის ერთი და იგივე. სოგადად გარიგებაში შეცდომის შესაძლებლობა სამართალში არსებობს იმის გამო, რომ სამოქალაქო სამართალში მოქმედებს ნდობის დაცვის პრინციპი, კერძოდ მიღება სავალდებულო ნების გამოხატვის შემთხვევაში ეს ნდობის დაცვის პრინციპი კონკრეტდება იმგვარად, რომ გადამწყვეტ რომ მიღება სავალდებულო ნების გამოხატვა განიმარტება მეორე მხარის ჰორიზონტიდან თუ თვალსაწიერიდან, ორივეს იყენებენ იდეაში. ანუ რას ნიშნავს ეს? ესე იგი ზოგადად ხო სამართლის ეს ამოსავალი პრინციპი არის კერძო ავტონომია, რაც გულისხმობს თავისუფლებას სამოქალაქო ურთიერთობის ფარგლებში, თვითგამორკვევის თავისუფლებას, ანუ იდეაში გარიგება უნდა იყოს ის, რაც მინდა. და რაც არ მინდა, ეს არ უნდა იყოს. როგორ შეიძლება ხა შეცდომით დავდო, ანუ რაც არ მინდა, ის შემომესაღოს, ესე ვთქვა, დამედოს ის გარიგება. შეიძლება იმგვარად, რომ კერძო ავტონომია რეალურად კონკრეტდება და სპეციფიზირდება, მოდიფიცირდება უფრო სწორად რაღაც სხვა პატარ-პატარა თუ დიდი პრინციპებით. Ну, ერთ-ერთი დიდი პრინციპი და დიდი ესეთი შემავსებელი და მოდიფიკატორი კერძო ავტონომიისა არის, უბრალოდ იდეაში შემავსებელია, იმიტომ რომ თავისუფლება ყოველს გულისხმობს რაღაც ტიპის ესეთი პასუხისგებლობას, ან ხოთ მაშინარი ადამიანი თავისუფალი და ისედაც რა ქვია, ყველა სფეროში, ან მარტო სამართალში, როდესაც შეუძლია თავის პასუხისგებლობით იმოქმედოს, და პასუხისგებლობით მოქმედება მოითხოვს იმას, რომ სხვის ინტერესებიც არის გასათვალისწინებელი და სხვის ინტერესების გათვალისწინებას ქვია სამოქალაქო სამართალში ნდობის დაცვა.
ეს ნდობის დაცვა იძლევა იმის შესაძლებლობას, რომ და განაპირობებს იმას, რომ მხოლოდ ის არის გარიგება და მხოლოდ იშინა იმ შინაარს არ ატარებს ჩემს მიერ გამოხატული ნება, რაც მე მასში ცალმხრივად სუბიექტურად ჩავდე, არამედ თუ მიიღება საავადმყოფო ნების გამოხატვას ეხება საქმე, ან თუ მეორე მხარე უნდა მიიღოს და მხოლოდ ამის შემდეგ ხდება ეს ნება ნამდვილი, როგორც არის ოფერტი, აქცეპტი და კიდე ბევრი სხვა რაღაცა. ამ მიიღება საავადმყოფო ნებას გამოხატვის შემდეგ აქვს დამოუკიდებელი არსებობა, ესე ვთქვათ, და მასში იდება ისინარსი, როგორც მას ხედავს ობიექტური მიმღები, ობიექტური სამქალო ქრომის საშუალო სტატისტიკური ობიექტური მიმღების თვალსაწიერი შტაბერავს მას, ესე ვთქვათ, შინარს, მაშინაც კი როცა ეს მე არ მინდოდა. ძალიან მარტივად ურეკავ მეგობარს, ვეუბნები მოკიდი მანქანას 10000-ად. იმის გამო, რომ არეული მაქვს მეტყველებაც, აზროვნებაც და ფასებიც, ამ მანქანაში გულისხმობ არა ავტომანქანას, რომელიც ასევე მყავს, არამედ სარეცხ მანქანას, რა რატომღაც გონია, რომ სარეცხ მანქანა ვიღაცამ შეიძლება იყიდოს 10000-ად. ხო, და ამას გულისხმობ, ეს მინდა მივყიდო მანქანა, სარეცხ მანქანას დავდო გარიგება, მაგრამ ხა ნუ მეგობარს ესმის, როგორც ყველა ნორმალურ ადამიანს, რომელიც ავტომანქანაზე გარიგებას თავაზობ და ამ ჩემ ოფერს ეხმაურება აქცეპტით და იდება ناسყიდობა, მაგრამ იდება რაზე? მე მინდოდა სარეცხ მანქანაზე, იმას ავტომანქანას. იმის გამო, რომ მანქანა დაკონკრეტების გარეშე სამოქალაქო ბრუნვაში და ესეთ ყოფით იმაში მიმოქცევაში, ეს სიტყვა ნიშნავს ყოველთვის ავტომანქანას და არასარეცხ მანქანას, ამიტომ შანსი არ ქონდა მეგობარს გამოეცნო თუ რა შინაარსი ჩავდე ამ სიტყვაში, რომ სუბიექტურად რა სხვა რამის გულისხმობდა, ამიტომ იდება ავტომანქანაზე. ხო? იმიტომ რომ ისინი ნდობა დასაცავი, ამიტომ ნდობის გარეშე ვერან ვეღარ არის, ვეღარ მიენდობა. იმიტომ ყველომ შეიძლება რაღაც უცნაური იმით გამოიყენოს მნიშვნელობით რაიმე სიტყვა და გამოვა რომ მე ეს ან იმაზე უნდა დაიდოს გარეგება, საერთოდ არ უნდა დაიდოს, ან სამქალაქო ფრუნვაში ნდობის დაცვის გარეშე საერთოდ შეუძლებელია მოქმედება და ეს ფრუნვას მნიშვნელოვნად შეარყევდა ან ნდობის დაცვის პრინციპი რომ არ არსებობს, ხო? არსებობს ეს ნდობის დაცვა, რაც გულისხმობს იმას, რომ და რაც არის შეცდომის წყარო რეალურად, გარიგება შეცდომის წყარო, რომ ეხა აი ამ სიტუაციაში მე ესე ვთქვათ, დამედება, ну, რაღაცაში გამომივა, რომ დავდე ჩემს ავტომანქანაზე გარიგება, იმიტომ რომ მეორე მხარისთვის ესე იყო ჩემს მიერ გამოხატული ნება შეცნობოდა, ხო? ანუ ესე ამით და ერთი რამე მინდოდა, მაგრამ მეორე მხარის ნდობის დაცვის გამო სხვაგვარად განიმარტა ჩემს მიერ გამოხატული ნები შინაარსი და ჩაიდო შინაარსი, რაც ყველა ჭკუათ ყოფილ სამ სიტუაციაში თავში მოვიდოდა და დავდა ის გარიგება, რომელიც არ მინდოდა, ხო? შემდეგი ეტაპი არის ის, ეხა ესე იგი, კერძო ავტონომია, ესე ვთქვათ, მოდიფიცირდება ამ ნაწილში, რომ ნდობის დაცვის გამო შეიძლება ის გამომივიდეს, რაც არ მინდოდა. იმიტომ ეს არ არის უპირობო თავისუფლება, ეს არის ესე ვთქვათ, სამართლებრივი კერძო ავტონომია, ეს არის გაცნობიერებული პასუხისგებლიანი, ანუ თავისუფლებას ვლის პასუხისგებლობა და ის რომ არ უნდა გამოიყენო ის სიტყვები, რაც ხალხს არ ესმის. ეგ პასუხისგებლობის ნაწილი, რომელიც საბოლოო ჯამში ეს არ არის შეკვეცა კერძო ავტონომიის, არამედ მხოლოდ მის ესე ვთქვათ შევსება. ანუ პირველი ეტაპი არის ის, რომ მივიხედავთ იმისა, სხვა რა მინდოდა და გამომდის სხვა გარიგება, ხო? ანუ არ მინდოდა ავტომანქანის გაყიდვა, სარეცხ მანქანის გაყიდვა, მაგრამ გამომივიდა ავტომანქანაზე ეს გარიგება. შემდეგი ეტაპი არის ის, რომ საბოლოო ჯამში აი ისევ კერძო ავტონომიის ეს ავთენტური შინაარსი აქტიურდება, რომ კი გამომივიდა სხვა გარიგება, რომელიც არ მინდოდა, მაგრამ უნდა ვიყო თუ არა სამუდამოდ ამ გარიგებით შებოჭილი, ხო? მიჩნეულია ჩვენს და ზოგადად გერმანულ სამართლის ოჯახში მიჩნეულია, რომ არა, უნდა მქონდეს ამისგან თავის დახსნის უფლება, კერძოდ შეცდომის გამო, შეცილების მეშვეობით შემილია თუ შემეშალა, კი იდება იმ შინაარს, როგორც აღიქვა მეორე მხარე, მაგრამ აქვს თავის დახსნის უფლება, შეცილების მეშვეობით შემილია ეს გარიგება უკუქცევითი ძალით, ანუ ექსტუნკ მოქმედებით გავაქარწყლო, გავაქრო ამ სამყაროდან. ხო, მაშინ რა აზრი აქვს
ამ ეგრე დადებას თუ მე შემიძლია მაინც გავახარცხო, ხო? ის აზრიაქ რომ ესე უბრალოდ არ შემიძლია გავახარცხო, გამოსასყიდნო გადავიხადო ამისთვის, ასე ესე რომ თქვა, კერძოდ მეორე მხარეს უნდა აუნაზღაურო ის ზიანი, რაც მიადგა იმითი რომ ამ ესეთ გაქარწყლებად გარიგებაში გავაყოფინე, ესე ვთქვათ, თავი. ეს არის 79 მუხლის მეორე ნაწილი, ეს არის ეგრეთ წოდებული ნეგატიური ინტერესის საფუძველზე გამოთვლილი ზიანი, ანუ უნდა ჩავაყენო არა ისე მდგომარეობაში, რაც დავადებინე ის გარიგება, ნამდვილი რო ყოფილიყო და შემესრულებინე, არამედ საერთოდ ჩემთან, ჩემნაირ ტიპთან, რომელსაც ესე ეშლება და მე აქარწყლებს შეცილების მეშვეობით ამ გარიგებებს, ეგეთ კაცთან რო არ დაეჭირა საერთოდ საქმე ისეთ მდგომარეობაში. ან თითქოს საერთოდ არც მიცნობდა, ნუ არც ისეთ მდგომარეობაში ჩავაყენა, თითქოს არც დაუდია საერთოდ ჩემთან გარიგება. ხო, სამ მაგე, ესე იგი, ესეთი შემთხვევების გადაწყვეტა ხორციელდება სამ ეტაპზე საფეხურად. პირველი რო მეორე ხარის ნდობას ვიცავთ, ამიტომ იდება ისე როგორც უნდა აღექვა ჯგუფად მყოფელს ეს ნების გამოხატვა, ეს პირველი ეტაპი. მე ესე ვთქვათ, კერძო ავტონომია აღდგება გარკვეულ თავისუფლებებში იმგაგებით, რომ მაქვს ამ შეცდომით დადებული გარიგების თავიდან მოშორების უფლება შეცილებით, მაგრამ მეორე მხარე მე ხარა დააშავო, ხო, ვიღაცა მოვიდა, რაღაც უთხრა, ისე გაიგო როგორც უნდა გაეგო, მე თვითონ შეშლია და ეხა ეს გარიგება უნდა გააქარწყლოს, ხო? რო არაფერი არ დააშავო, ამის გამო შემცდარ შემცილებელს აქვს ზიანის ანაზღაურების ვალდებულება, ხო? ნუ დამატებით წინაპირობას, რომ დაუდევრობით მოვიდეს ეს შეცდომა. ეს წინაპირობა მარტო ჩვენ გვაქვს, გერმანელებს არ აქვთ. ხო, აი ესეთი არსი დევს ამ გარიგებაში შეცდომის სამართალში. ხო, ზეგან მოახსენეთ შეცდომის ტიპოლოგია. ეს არის სამი ტიპის არსებობს გარიგებაში შეცდომა. ეს ტიპოლოგია განპირობებულია იმითი და დამოკიდებულია იმაზე, თუ გარიგების ნების ჩამოყალიბების რომელ ეტაპზე მეშლება, ან გარიგების ნების ჩამოყალიბების და გამოხატვის რა ეტაპზე მომდის აცდენა შინაგანად ნასურვებისა, გარეგანად, ესე ვთქვათ, манифеסטירებულთან, ან ხო რა, ნუ იმისა, რაც იმ ნებასთან, რაც გარე სამყაროში, ესე ვთქვათ, დავაფიქსირე. ზოგადად გარიგების ნებას აქვს სამი ეტაპი, ხო? ისე როგორც ყოველგვარ, ესე ვთქვათ, აზრს, რომელიც გადაიზარდა მოქმედებაში. პირველი ეტაპი ეს არის მოტივის ეტაპი, ანუ რაღაც ესეთი პირველ მამოძრავებლის ეტაპი, როდესაც ხო ყველაფერს აქვს თავისი მიზეზი, მათ შორის გარიგებასაც აქვს რაღაც თავისი მიზეზი, რაღაც შინაგანი გადაწყვეტილების სახით, რომელიც მას უდევს საფუძვლად. Ну, მაგალითად, გადავწყვიტე ვიყიდო მანქანა, იმიტომ რომ გონია რომ ვიწყებ ახალ სამსახურს და იქ მისვლა საზოგადოებრივი ტრანსპორტით ახლა გამიჭირდება, და ამიტომ გადავწყვიტე ვიყიდო მანქანა, ხო? ამას ქვია მოტივის ეტაპი, ამას ქვია გარიგების მოტივი. ესე იგი, მანქანის ნასყიდობის მოტივი ამ შემთხვევაში არის ახალი სამსახურის დაწყება. სხვა შემთხვევაში არ ყოფილიყო ნებისმიერ სხვა რამ. ამ შემთხვევაში მხოლოდ იმიტომ ვგეგმავ და ვაპირებ მანქანის ყიდვას, რომ ვიწყებ ჩემი წარმოდგენით ახალ სამსახურს. მეორე ეტაპი არის, როცა ხო ეს ხო ზოგად მანქანას ხო ვერ ვიყიდი, რაიმე მანქანას, ხო, რაღაც უნდა დავფიქრდე, ხო, მაგალითად თქვა იმის გამო, რომ ვარ ეკოაქტივისტი, ამის გამო გადავწყვიტე, რომ ვიყიდო ყველაზე ეკომეგობრული მანქანა და ესეთ, ხო, ანუ ელექტრომობილი ვიყიდო, მოკლედ. უბრალოდ იმის გამო მანქანებში ვერ ვერკვევი საერთოდ, მგონია, რომ აი პრიუსი არის ელექტრომობილი, ყველა იძახს ყველაზე იაფიანია და მათაც გონია, რომ ეს უნდა იყოს ელექტრომობილი. მივდივარ რაღაც შესაბამის ცენტრში და პრიუს ყიდულობ როგორც ელექტრომობილს, ანუ მგონია რომ ყიდულობ ელექტრომობილს, რომელსაც ქვია პრიუსი, სიმაში ეს არ არის, ხო? ამ ეტაპზე მეშლება, ან მეშლება თქვათ უშუალოდ გამოხატვის ეტაპზე, როდესაც ეს უკვე მომწიფე, ასე იგი, მოტივის საფუძველზე აღმოცენებული და კონტურებ მიღებული მომწიფებული ნება უშუალოდ манифеסטירდა, ანუ შევედი მაღაზიაში, ვარჩევ ერთმანეთისგან პრიუსსაც და იმასაც, რა ქვია, ელექტრომობილსაც, უბრალოდ
გვერდი გვერდი დგა და რაღაც არ ვიხედებოდი სწორად და რომ მიუთითა გამყიდველს ეს ხელით რომ მიუთითა აღმოჩნდათ ნუ პრიუსზე მიმეთითა ესეთ რაღაცაც ხო ეს ცოტა ესეთი მაგალითი არარეალისტური მაგრამ ნუ არსი ეგ არის გამოხატვაში შეცდომის ესე იგი სამი სტადია აქვს ნების გამოხატვას მოტივი შინა არსის ჩამოყალიბება და გამოხატვა და ამ სამივეზე შეიძლება შემეშალოს ანუ მოტივში შემეშალოს იმგვარად რომ გაცუდდეს ეს მოტივი იმ გაგებით რომ ვთქვათ ვერ დაიწყოს ამსახური რაც გახდა რეალურად მანქანის გადაწყვეტილების მიღების მიზეზი ხო ვერ დაიწყე იმიტომ რომ უფროსმა ეს თავისი ბიძაშვილი აიყვანა წინა დღეს და ესე დამტოვა როგორც ხდება ხოლმე აქშირად მაგას შემეშალოს შემეშალოს შინა არსში მინდოდა ელექტრომობილზე და გარიგების დადება და დავდე პრიუსზე ხო და ან შემეშალოს გამოხატვაში. როცა ვიცოდი რაზე მინდოდა გარიგების დადება, უთო ვერ მოახერხე ამის რეალიზება, ხო? ანუ გამოხატვაში შეცდომა, ჩვეულებრივ აღიწერება ქართულში, ესე ვთქვი, წა პრეფიქსიანი ზმნების მეშვეობით, ხო? წამომცდა, წამიცდა, კალამი წამიცდა, ხელი წამიცდა და ასე შემდეგ, ხო? თქვა მინდოდა დამეწერა 100 და 1-0 შემთხვევით მიმეწერა, იმიტომ რომ დაბნეული ვარ, ხო? თქვათ ანუ ფორმულა რომელიც აღწერს გამოხატვაში შეცდომას არის ესეთი რომ უნდა ერთი და გამოსდის მეორე. ანუ იცის რა უნდა. Вот მექანიკური ცდომილების და მექანიკური აცდენის გამო ბოლო სტადიაზე ნების манифестиრებისას გამოხატვისას სხვა რამე გამოსდის, ხო? მინდოდა დამეწერა, ხო, აი 100 მივაწერა შემთხვევით 1-0. შინაარსი შეცდომა არის მაგის ფორმულა არის ესეთი რომ ამბობს იმას რაც უნდა მაგრამ არ იცის ამით რას ამბობს ანუ გამოხატვაში იმისგან განსხვავებით აქ არაფერი მექანიკური ცდომილება არ არის არამედ ზუსტად იმას ვამბობ რაც მინდა რომ მივედი მაღაზიაში უთხარი პრიუსი ხო თქვენი ეს პრიუსი არის ელექტრომობილი და ეგრე ქვია ელექტრონოს ეგრე ქვია. ან თქვათ, იმაში რა ქვია, ჩემს ახალგაზრდობაში გავრცელებული, ჯერ კიდევ გავრცელებული იყო სიტყვა დუჟინი და მაგაზე კარგად გამოდის. დუჟინი ეხა სტუდენტებმა აღარ იციან, რას ნიშნავს. ეს ბევრი არაფერი არ დაუკარგავთ, მაგრამ ხო, და დაუშვათ რომ ყავს სტუდენტი, რომელს ნახევრად იცის, რას ნიშნავს დუჟინი. ანუ გონია რომ ნიშნავს არა 12-ს, არამედ 6-ს. ხო, ხო, არის ხომ ესეთი შემთხვევა, რომელიც როდესაც ხო რაღაც ისე აქ ჩაბეჭდილი ადამიანს რაიმე ცნება თავში რომ მთელი ცხოვრება გონია რომ ერთ ნიშანს ნიშნავს მეორეს ნიშნავს მაგრამ ნუ რაღაც ისე ისხლიტავს მისი ანუ ყოველთვის სხვა შინა არსებს რას თვითონ გონია რომ სწორია და ესე შეიძლება მთელი ცხოვრება გაატაროს ადამიანმა ხო და ამ სტუდენტმაც ისე მოაღწია ამას აკამდე რომ დუჟინი გონია ყოველთვის 6 და შევიდა თქვა ღვინის მაღაზიაში სადაც შეხვდა ხანში შესული ადამია ისა რა ქვია, კაცი ან ქალი და ნუ უნდა რომ ასე ამოვნოს და იმითი რომ ის სიტყვა უხსენოს, რაც მის ეს თქვა სიყრმის დროს გაახსენებს და ეუბნება მომენტს დუჟინი ღვინაოდა. ხო, მე როცა გადმოულაგა 12 წელი უკვე დაიბნა, იმიტომ რომ ეგონა რომ 6 იქნებოდა, მაგრამ ამ მომენტში უკვე დადებულია ეს გარიგება ამ 12-ზე, ხო? ეს იქნება შინაარსი შეცდომა, იმიტომ რომ ის თქვა რაც უნდა და ვთქვათ შინაარსი ჩადო, მასში არასწორი, ხო? ან თქვათ გამოვედი აეროპორტიდან, ჩვეულებრივ აეროპორტის წინ არის მანქანების ისა რა ქვია, გაქირავება და აღმოჩნდა რომ აი ამ აეროპორტის წინ არის ლიზინგის და დიდი დაწერე კიდევაც ლიზინგი, ხო? ამას არ მივაქციე ყურადღება, იმიტომ თქვა და ენა არ ვიციან დაბნეული ვარ ან რა კიდე სხვა რაღაცა, შევედი პირდაპირ მოვითხოვე ფორმულარი, შევავსე, მგონია რომ ვქირაო ამ ავტომანქანას. ესეც ნაკლებს ავარაუდო რომ რაღაც მომენტში ეს არში, მაგრამ პირობითად რა. მგონია რომ ვქირაო და სიმონში შემომესაღა ლიზინგის ხელშეკრულება. ხო? ლიზინგის ხელშეკრულება არის ხო სხვა შინა არსი ვიდრე მინდოდა, ხო? ყველაფერი ისე გავაკეთე როგორც მინდოდა, არაფერი არ წამომცდენია და წამცდენია, მაგრამ გამომივიდა ის არა ის შინა არსი რაც მინდოდა, არამედ სხვა შინა არსი, ხო? და მოტივში არის, თორსა ის პირველ მიზესში, ანუ პირველ ეს თქო ამ მოძრავებელში მეშლება, აი როგორც არის თქო სამსახური, ან რაღაც ვიდულობ რაღაც ნივს, იმიტომ რომ
მგონია რომ რაღაცაში გამომადგება ზოგადად, ან გარიგებას გარიგების შინაარსთან ნაწილი არ ხდება ეს. ანუ მის მიღმა დარჩენილი მოტივი არის გარიგების მიღმა დარჩენილი განმაპირობებელი ფაქტორი, რომელსაც ესე პირდაპირ ის არ აქვს. ეხა აი ამ სამიდან შეცილების უფლების მომინიჭებელი არის მხოლოდ ზოგადად, არის მხოლოდ გამოხატვაში შეცდომა და შინაარსში შეცდომა. თუ შემეშალა გამოხატვაში, ან თუ შემეშალა შინაარსში, აგერ 72-13 მუხლის ADB ქვეპუნქტების მიხედვით შემიძლია ამის ანუ გარიგების გაბათილება, ან როგორც კერძო ავტონომიის დაცვის ნაწილი, არ შეიძლება კი შემეშალა, დავაშავე, მაგრამ არ შეიძლება ეხა მთელი ცხოვრება ისე რა ქვია, შებუჭილი, ну, სამუდამოდ შებუჭილი ვიყო იმ გარიგებით, რომელიც არ მინდოდა. ხო, უნდა მქონდეს აქედან თავის დახსნის საშუალება, ანუ ესეთი რაღაც შეცდომის პატიება, საფასური სანაცვლოდ. და საფასური არის ზიანის ანაზღაურება 79-ის მეორეს მიხედვით. რა შეეხება მოტივში შეცდომას, მოტივში შეცდომა არის ჩვეულებრივ უმნიშვნელო და არანიჭებს შემცდარ პირს შეცილების უფლებას, იმიტომ რომ მოტივი შეიძლება იყოს 1000-გვარი, ვის თავში რა რას დაუკავშირდება და ზოგადად როგორ ხდება აზრის ფორმირება და იქ რაღაც ნეირონებს შორის ესე რა ქვია გადაცემა, როგორ ხდება იმპულსები, ხო, ეს დღემდე დაუდგენელი ის ფენომენია, ანუ რა რას დაუკავშირდება ეს არავინ არ იცის სხვის თავში, ესე ვთქვათ. ხო, 1000 გვარი შეიძლება, შეიძლება მანქანას ვიძღობ, იმიტომ რომ სამსახურს ვიძღებ, შეიძლება, იმიტომ რომ რაღაც ოჯახი ვატარო, შეიძლება, იმიტომ რომ ბოლოდ მინდა, შეიძლება, იმიტომ რომ რა ფული, არ ვიცი, 1000 რაღაც შეიძლება იყოს. 1000 გვარადვე შეიძლება გაცუდდეს ეს მოტივი, 1000 რამის გამო შეიძლება აღმოჩნდეს, რომ სინამდვილეში არ მინდოდა მანქანის ყიდვა და არ შეამჭირდებოდა და თუ ყოველ ჯერზე შემცდარ პირს ექნება შეცილების უფლება, ეს ამოქალაქ ბრუნოს ბოლოდ გააჩერებს, გამო რომ იდეაში ყველა გარიგება შეიძლება ხდეს ბათილი. აქ არ მხოლოდ მტკიცების პრობლემა, პრობლემატიკა, არამედ ისედაც, ანუ ეს არის ძალზე შორეული მიზეზი გარიგებისთვის იმისათვის, რომ მივცეთ ამ გარიგების ამ სამყაროდან გაქრობის შესაძლებლობა და თუ ამას დაუშვებთ, გამოვიდოდა რომ რეალურად ყველა გარიგება შეიძლება გაბათილდეს, იმიტომ რომ ყოველს რაღაც მოტივი აქვს და რაღაც გაგებით ყოველთვის მოტივი სუდდება ხოლმე. Ну, ძალზე ხშირად. ამიტომ მოტივში შეცდომა არის უმნიშვნელო, არ არის შეცილების უფლების მომნიჭებელი. და ესეც გვიწერია 76 მუხში, რომ მოტივი, ესე იგი, მოტივში შეცდომა არის უმნიშვნელო, გარდა იმისა, თუ ეს გარიგები საგანს წარმოადგენს, იდეაში თუ საგანს წარმოადგენს, უკვე მოტივიც აღარ არის, არის რაღაც ტიპის შეთანხმებული შინაარსი. ეხლა დაუბრუნდეთ ნაკლსა და შეცდომას შორის მიმართებას. აი გამოხატვაში და შინაარსში შეცდომის შემთხვევაში შეუძლებელია წარმოიშვას კონკურენცია ნაკლის გამოპასუხისგებლობას, ან სახეზე იყოს ნაკლისთან ან შეცდომაც. იმიტომ რომ თუ მეშლება შინაარსში, ხო, ამის და პირველ ეტაპზე, შემდეგ ეტაპზე უკვე როცა ვიღებ, ანუ არ მინდოდა დავდე პრიუსზე, რომელიც არ მინდოდა, როცა მივიღე პრიუსი, ხო, ეს უკვე მივიღე შეთანხმებული. ანუ ის რაც გარიგებით იყო, ანუ ის რაც დაიდო გარიგება, ის მივიღე არანაირი ნაკლი და აცდენა არ არის. ანუ რაც შევათანხმე, კი არასწორად შევათანხმე, შეცდომით შევათანხმე, მაგრამ მე რომ მივიღე, ეს უკვე შეთანხმებული იყო, ანუ ეს მეორე შესრულების ეტაპზე აცდენა აღარ არის შეთანხმებულისა გადაცემულთან, ხო? რაც შეთანხმებული იყო, ის გადმოცა. უფრო ადრეა, კერძოდ შინაარში. იგივე ითქმის გამოხატვაზეც. იქაც ვიღებ იმას, რაც შევათანხმე და მხოლოდ შეცილების უფლება მაქვს და ნაკლიდან პასუხისგებლობა აქ არ განიხილება. ნაკლის და შეცდომის კონკურენცია არსებობს მაშინ, როდესაც სახეზე გვაქვს გამონაკლისის სახით ისეთი შეცდომა მოტივში, რომელიც არის მნიშვნელოვანი, ანუ შეცილების უფლების მომნიჭებელი და ესეთი არის შეცდომა თვისებაში 74 მუხლის მიხედვით, კერძოდ პიროვნების თვისებაში ან საგნის თვისებაში. ანუ როგორც უკვე თქვით, მოტივში შეცდომა ზოგადად უმნიშვნელო, მაგრამ გამონაკლის სახით არსებობს შეცილების უფლების მომნიჭებელი შეცდომა მოტივში.
ანუ მცირე შემთხვევა, მცირე ჯგუფი მოტივში შეცდომებისაგან. როდესაც ეს მოტივი არის არარაღაც ზოგადი განმაპირობებელი მიზეზი და ფაქტორი რა რაღაც მანქანა სყიდულობს სამსახურის გამო, რაღაც ოჯახის გამო, არამედ უშუალოდ ნივთის თვისებას უკავშირდება. ამ შემთხვევაში ეს არის გამდებულმა მიიჩნია ჩვენმას და გერმანელმას და შვეიცარელმას, რომ დაგონდეს შეცილებს უფრო და მაინც უკვე საგანსახება და არ არის ისეთი რაღაც ზოგადი ყოვლისმომცველი და ათასგვარად ესე თქვაც სამოქალაქო ბრუნვის შემარყეველი შემთხვევა, არამედ არის კონკრეტული საგანთან მიმართებით წარმოდგენის გაცუდება, საგანზე წარმოდგენის გაცუდება, რომელიც დასაშვებად მიიჩნია, რომ ჯობია აქ კონდე შეცლებს უფლება და არ შეჭეს მთელი ცხოვრება ის ნივთი, რომელიც არ უნდოდა, ხო? ის რომ ვთქვათ სამსახური ვერ დაუძღე და ყოველ შემთხვევაში მანქანის დასაშვებია, მაგრამ თუ მანქანის თვისებას უკავშირდება ეს მოტივი, ჯობია ეს ამის თავიდან მოშორების უფლება კონდეს, ნუ ამ გამოსასყიდის სანაცვლოდ. ამიტომ თვისებაში შეცდომა არის გამონაკლის სახით ისეთი შეცდომა მოტივში, რომელიც მანიჭებს შეცილებს უფლებას. ხო, თვისებაში შეცდომა რა არის? მაგალითად, ანუ თუ ეს თვისება, ესე იგი, თვისებაში შეცდომა არის რა, რომ შეცდომა ისეთ ნივთის თავისთავად არაგარდამავალ მახასიათებელში, რომელიც ახდენს მის ფასზე გავლენას სამოქალაქო ბრუნვაში, ხო? ეს შეიძლება ნებისმიერი რამე იყოს, მაგალითად, რავი, ჩიბუხი, რომელიც არის იმის ნაკონი, გალაქტიონის ნაკონი, ხო? ეს რა თქმა უნდა ჩიბუხის ღირებულებას ზრდის და თუ ვიყიდე როგორც გალაქტიონის ჩიბუხი და მე აღმოჩნდა რომ არ იყო, ხო? შემეშალა საგნის თვისებაში. ან თქვათ მანქანა ვიყიდე როგორც არანაავარიები და მე რამოშო ნავარები, ახაც მეშლება საგნის თვისებაში. და ამავდროულად ეს თუ შეთანხმებული თვისება ნასყიდობის საგნისა და ნასყიდობის ფარგლებში, ანუ 492 მუხლის მიხედვით, თუ ეს ითვლება შეთანხმებულ თვისებად, რასთან ან ჩვეულებრივ თვის, ან ნუ ისე თვისებად, რაც უნდა ახასიათებდეს ნივთს და რისი არარსებობას განაპირობებს ნაკლს, ხო? მაშინ ეს არის ამავდროულად ნაკლოვანი შესრულება. ანუ ის რაც გამოხატვაში და შინაარსში შეცდომის შემთხვევაში არის ორ სხვადასხვა სიბრტყეზე განაწილებული, ხო, ან შეცდომა ან ნაკლია, აქ ერთ იდენტურ საგანში და ფაქტში, თუ ეს ვთქვათ, ფაქტობრივ ხდომილებაში ერთიანდება. ანუ ამ შემთხვევაში გვაქვს შეცდომის და ნაკლის ობიექტის, ანუ ის რაც განაპირობებს შეცდომას და რაც განაპირობებს ნაკლს, ეს ერთი და იგივეა. არა ორ სხვადასხვა ეტაპზეგან, არა სხვა ორი სხვადასხვა ნივთი, ხო? იმიტომ რომ შეცდომას თავში მაქვს ერთ ნივთზე წარმოდგენა, ერთი ან საგანი, ზოგადად საგანი გარიგების ერთი საგანი მინდა მეორეზე გამოდის. და ნაკლი არის, ოღონდ როგორც უკვე არაერთხელ ვთქვით, რომ რაც გამომივიდა, იმას რაზე დავდა, იმას არ შეესატყვის. ანუ ორი სხვადასხვა საგანი აქვს, ხო? შეცდომას და ნაკლს, ერთი გამოხატვაში და შინაარსში შეცდომას და ნაკლს, ხო? ერთი რაც თავში მაქვს და რაზეც ვერ დავდა და მეორე რაზეც დავდა და რაც მომაწოდა, იმათ შეუსატყვის. ანუ ორი სხვადასხვა ხდომილებაა ჩვეულებრივ შეცდომის და ნაკლის განმაპირობებელი და ესე მათი, ასე ვთქვათ, ობიექტი. მაგრამ თვისებას შეცდომის შემთხვევაში ეს ერთიანდება და გვაქვს, ანუ არა ორი სხვადასხვა ნივთი, არამედ გვაქვს ნივთის იდენტურ საგნის და პირდაპირ გაგებით ნივთის იდენტურობას. ანუ მაგალითად, თუ გამყიდველთან მივდივარ და მეორად მანქანას ყიდულობ და კიდე არაფერი არ უთხრა, მაინც მეორადი მანქანის შემთხვევაშიც ითვლება არანაავარიებობა შეთანხმებულ თვისებად. ანუ ესე იგი, კიდე არაფერი არ ვკითხო, თუ გამყიდველმა იცის, რომ მანქანა ნაავარიები უნდა მითხრას და თუ არფს არ მეუბნება, იგულისხმება, რომ არანაავარიებია. იმიტომ რომ თუ არ იცის, მაშინაც უნდა მითხრას, რომ არ ვიცი, ნაავარიებია თუ არა. თუ ხმას არ იღებს, იგულისხმება, რომ არანაავარიებია ეს მანქანა და თუ ნაავარები აღმოჩნდა, ეს არის ჩვეულებრივი თვისები, ესე იგი, ჩვეულებრივი თუ
ხო, ეს ჩვეულებრივ თვისებას განეკუთვნება, ან ჩვეულებრივი თვისების არარსებობა 492-ე მუხლის გაგებით, რაც არის ნაკლი, ხო? ჩვეულებრივ მეორად მანქანასაც არ უნდა მეორად მანქანას არ უნდა იყოს ნაავარიები და თუ არა ესა ჩვეულებრივი თვისების არარსებობა, ანუ ნაკლოვანი. მაგრამ ეს ამავდროულად არის იმ წარმოდგენის გაცუდება, რაც მქონდა ნივთან მიმართებით, რომ მეგონა რომ არანაავარიები იყო. და არის შეცდომა გარიგებაში. ოღონდ ისეთი შეცდომა, რომელიც ამ საგნის იდენტობას არ ცვლის, ან ჩვეულებრივ შინაარსში და გამოხატვაში შეცდომა ცვლის სხვა საგანზე მინდა ხოლმე გარიგებისად. მაგრამ არა, აქ მაინც ამაზე მინდა, მაინც იგივე საგანი რჩება ამ გარიგებისა, ეს საგანია არ იცვლება. უბრალოდ რაღაც თვისება მივაწერე, ეს არანაავარიებო და აღმოჩნდა ნაავარიებია. ხო. ამიტომ ერთდროულად მაქვს ნაკლიც და შეცდომაც გარიგებაში. ქვეხაზელებს მივადით აი მთავარ საგანთან, რა ხდება შემდეგ. ან პრობლემა არის ის, რომ თუ შეცდომაც არის და ისიც რა ქვია, ნაკლიც სხვადასხვა შედეგები დგება. შეცდომის საფუძველზე შემიძლია შეცილება განვაცხადო და ეს გარიგება უკუქცევით ძალით გავაქარწყლო და მე უსაფუძვლო გამდრებით თუ ფული გადაუხადე უკან მოვითხოვდა ასე შემდეგ, ანუ უკუაქციო მე უსაფუძვლოთი, ხო? ანუ გავაქრო ეს გარიგება ამ სამყაროდან და ნაკლინა პასუხისგებლობა სულ სხვა რამეს ემსახურება, სულ სხვაგვარად წდება, იქ არ შემიძლია ეგრევე თავიდან მოვიშორო ეს გარიგება, ჯერ უნდა მივცე ნაკლის გამოსწორებისთვის მეორე შანსი, მეორე შანსი თუ ვერ გამოიყენა შემიძლია გავიდე, ანუ გაბათილება მაინც არ შემიძლია და უკუ აქციო გასვლის მეორე რეჟიმით, ანუ მაინც ეს თქვა, ეს გასვლამდე ეს გარიგება ძალაში რჩება. უკუქცევაც გასვლის მეორე რესტიტუციული რეჟიმი განსხვავდება უსაფუძვლო თუ უკუქცევისაგან ძალიან მნიშვნელოვნად და მოკლედ უამრავი სხვა განმასხვავებელი ისა, ხო? ანუ ნაკლის გამოპასუხისგებლობა აგებულია მეორე შანსის მიცემის პრინციპზე, იმ პრინციპზე, რომ ჯერ უნდა მივცე გამყიდველს მეორე შანსი და ზოგადად ემსახურება იმას, რომ მაქსიმალურად მოხდეს ამ გარიგების შენარჩუნება და ესეც არის ესეთ რაღაც თავისებური გამოხატულება კერძო ავტონომიისა, რომ რადგან უნდოდათ და თავიდან დადეს ეს გარიგება, მოდი თუ რაღაც კატასტროფა არ ხდება, შევანარჩუნებინოთ ეს გარიგება და რაღაც დამხმარე ინსტრუმენტები მივცეთ, რომლების მეშვეობითაც იმ ყველა იმ მომენტს, რაც ვერ წავიდა ისე როგორც ჩაფიქრებული იყო და დაგეგმილი, იმას აღმოფხვრის და საბოლოო ჯამში გარიგებას მაინც როგორც ესეც მაინც გადაარჩენს, იმიტომ რომ ეს არის, ასე ვთქვათ, მათი ამოსავალი ნების შესატყვისი და ყველაზე მეტად ეს შესატყვისება მხარეთა და რაღაც სამოქალაქო ფრუნვის, ესე ვთქვათ, ინტერესებს, თუ დაიდო გარიგება, კი არ გაბათილოს, ამიტომ მაქსიმალურად შენარჩუნდეს. და როცა აღარ გამოდის, მე გაბათილებ და შეცდომა არის ეგ, რომ აღარ გამოდის, და ამიტომ გავაბათილოთ და ყველაზე ხისტი ინსტრუმენტი, რაც არის სამოქალაქო სამართალში, უკუქცევის, ეს არის კონდიქციის მიერ უკუქცევა, მაგით უკუაქციოთ, ანუ ისე რომ თითქოს ეს გარიგება არსებულა, ანუ ბოლომდე ეგრე მაინც არ არის, მაგრამ ყველაზე მიახლოვებული არარსებულ გარიგებასთან ეგ არის. და გასვლა არ ვარ დამთავრება გარიგების და შეიძლება გასვლამდეც ვერ მივიდეს ნაკლის შემთხვევაში მყიდველი, იმიტომ რომ დამატებით მას შესრულებამ აღმოფხრას ეს ნაკლი ან რაღაც ასე შემდეგ, ხო? ხო, პრობლემა არის ის, რაც დასაწყისში ვახსენეთ, რომ თუ ეს ორივე ინსტრუმენტი აქვს მყიდველს, შეცილებაც და ნაკლიდან გამყიდველისათვის პასუხის მოთხოვის შესაძლებლობა, როგორ ვქნათ, მის ნებასურბილზე იყოს, რომელს გამოიყენებს, უნდა შეცილებას გამოიყენებს, უნდა იმას რა ქვია, ნაკლიდან აგებინოს პასუხს ხანდახან. თუ თქვა სამართალში გარკვეული არ არის მყიდველი საერთოდ არ ეცოდინება ერთ რაშიშნებს და მეორეს, ზოგადად იტყვის, რომ უბრალოდ ნივთის უკან მიგდება მინდა და მე მოსამართლემ ხა როგორ გააკეთოს, რომ იდეაში ნივთის უკან მიგდება, შეიძლება განიმარტოს როგორც შეცილება და როგორც გასვლაც. როგორ უნდა გააკეთოს, იმარჩიელოს თუ საკუთარი რაღაც წარმოდგენებით იმშელოს თუ თვითონ რას გააკეთებდა, ან თუ თქვათ რაღაც რა გასვლა უფრო უყარს ვიდრე შეცილება ამ მოსამართლეს და გადაწყვეტოს მაგის მიხედვით, ხო? ესე დაუშვებელია, ხო? ანუ დაუშვებელია ის, რაც დასაწყისში ვახსენეთ, რომ ერთი და იგივე შემთხვევა ხან ისე გადაწყდეს, ხან ესე, ხო? და
ამიტომ ეს კონკურენცია, როგორც გამომრიცხავი კონკურენცია, ისე უნდა გადაწყდეს და არი კიდევაც გამომრიცხავი, უფრო სწორად ეს კონკურენცია გამომრიცხავი კონკურენცია, იმიტომ რომ შთანთქავენ ერთმანეთის რეგულატორულ შემადგენლობებს, ხო, თუ შეცილებას ვიყენებთ, იმას ვეღარ ვიყენებთ ნაკლებ პასუხისგებლობას, თუ იმას ვიყენებთ ამ ის იდეაში მთელ ფუნქციას ამისა საკუთარ თავზე იღებს და განსხვავებულ შედეგამდე მიდიან. ეს არ არის კონდიქციის და იმის კონკურენცია დელიქტური მოთხოვნის. ხო, ამიტომ უნდა გადაწყდეს რაღაც პრინციპებით და ეს გადაწყვეტა აღიარებულია, რომ ეს კონკურენცია წდება ნაკლიდან წარმოდგარი პასუხისგებლობის სასარგებლოდ, იმიტომ რომ მიჩნეულია, რომ არ მოხდეს ძალზე მარტივად გარიგების თავიდან მოშორება, მყიდველმა არ დააკარგინოს გამყიდველს მეორე შანსი და პირიქით გამყიდველმა არ დააკარგინოს მყიდველს დამატებითი შესრულების მოთხოვნა და შესაძლებლობა. ანუ თქვათ, მივიღენ თქვათ, ნუ ნაავარიების შემთხვევაში გასუსუფლება მაქვს, მაგრამ თქვათ ისეთი ნაკლი აქვს ნივთს, რაც აღმოფხრადია, მაგრამ არ ამოდროულად თვისებაში შეცდომა, ხო? თუ მექნებოდა შეცილების უფლება ამ სიტუაციაში შეცდომის გამო, როგორც ვთქვათ, სხვა სიტუაციებში მაქვს, ხო? მაშინ შემეძლო მეფიქრა, რომ არანაირი ხა არანაირ შანსს არ მივცემ, მეორე შანსს პირდაპირ მოუშორებ ამ გარიგებას, ისედაც აღრენილი ვარ ამ გამყიდველზე და წავალს ხვისგან ვიყიდე სხვა ნივთს, ხო? ამის უფლება არ მაქვს. იმ მიზეზებით, რაც ვახსენეთ, რომ ეს მეორე შანსი არის კერძო ავტონომიის, ანუ თავდაპირველად ჩაფიქრებული და შეთანხმებული ხორცშესხმა და სრულქმნა იმგვარად, რომ თუ შეიძლება და სადამდე შეიძლება შევინარჩუნოთ ეს გარიგება, ხო? ვერ შეასრულა ჯეროვნად, მისცეს მოდი მეორე შანსი, თუ ამითი არაფერი ისეთი არ აკლდება, ხო? ხოდა უნდა მივცე ეგ მეორე შანსი და ვერ მოვიშორებ უბრალოდ იმის გამო, რომ უკვე რაღაცნაირად გაუბრაზდი მასზე, რომ რაღაც თქვათ, ეს როგორ გამიბედა, რომ რაღაც გაკაცრული საბურავი თუ მანქანა მომიტანა, ხო? ამის გამო ვერ მოვიშორებ გარიგებას თავიდან და ვერ დავაკარგინებ მეორე შანსს. ამ პირიქით შესრულა ჯეროვანი შესრულების მეორე შანსს, ხო? ამ პირიქით შეიძლება გამყიდველს აღარ უნდოდეს დამატებით შესრულება და ეგ წვალება და აქეთ-იქით ზიდვა ნიუტების, ანუ თვითონ უნდოდეს შეცილების გაცხადება, თუ მაგასაც შეეშალა, ხო? არა, თუ მაგასაც შეეშალა, იმის გამო, რომ თავიდან დადო ეს გარიგება და შებოჭელი ამ გარიგებით, კეთილი უნდა ინებოს და ასრულოს მანამ, სანამ მყიდველს აქვს ეს დამატებით შესრულების მოთხოვნა და მერე სხვა რა მოთხოვნაც აქვს. ამის გამო ორივე მხარეს ებლოკება შეცდომის გამო შეცილების გამოყენების უფლება, ხო? თუ მომაწოდა ნაავარიები მანქანა, ხო, თუ დამატებით, ну, თან ესე იგი, გამოვიწყდა, თქმა რომ ესე იგი, მანქანის ნაავარიებობის ქვეშ არ იგულისხმება, ესე იგი, როგორც ნივთობრივი ნაკლის ქვეშ, უფრო სწორად, თვისებაში შეცდომის ქვეშ არ იგულისხმება ეს, რა ქვიოთ, გაკაცრული როა და რაღაც წინა ფარი რო ქონდა, ჩამოთრო ნაავარიებობის ქვეშ იგულისხმება სერიოზული ავარია. ანუ ესეთი ავარია, რაც მანქანას ღირებულებას, ანუ მანქანის მთლიან მდგომარეობაზე აისახება და ღირებულებას უწევს დაბლა. ხო. და თუ მომაწოდა ნაავარი მანქანა, უნდა გამოიყონ ის ინსტრუმენტები, რაც ნაკლიდან წარმოსდგება, კერძოდ თუ დამატებით შესრულება არ განიხილება, მაშინ გასვლა, ზიანის შესრულების ნაცვლად ზიანის ანაზღაურება, ფასის შემცირება და ასე შემდეგ. და არა პირდაპირ მოუშორო ეს გარიგება თავიდან და მერე ისქნა, რა ქვია. ხო, არა, არ გამოდის სამართალი, სამხოლოდ სამართალი ინარჩუნებს გარიგებას, სანამ შესაძლებელია და ამ სიტუაციაში მიჩნეულია შესაძლებელია, მხოლოდ თუ გადაიფარა ნაკლი და თვისებაში შეცდომა, ვერ ვიყენებთ თვისებაში შეცდომიდან გამომდინარე შეცილებას, ვიყენებთ მხოლოდ ნაკლიდან პასუხისგებლობას. სხვაგვარად არის საქმე, თუ მოტყუებას ეხება საქმე, ანუ თუ რეალურად კონკურირებს ნაკლი და მოტყუების გამო შეცილება, ანუ გამყიდველმა განზრახ დამიმალა ნივთის თვისების შესახებ, ხო? მანქანის შემთხვევაში განზრახვაც კი არ ჭირდება, თუ გამყიდველი, ესე ვთქვათ, ჰაერზე ამტკიცებს, რომ მანქანა არანაავარიებია,
ისე რომ წარმოდგენა არ აქვს ნავარეებია თუ არა, ეს გადის მოტყუებაში და ამ სიტუაციაში უკვე მიჩნეულია, რომ მომტყუებელი გამყიდველი აღარ იმსახურებს მეორე შანს, აღარ იმსახურებს იმას, რომ პასუხი აგოს ესეთი ნაკლიდან წარმომდგარი გარიგების შემნარჩუნებელი პასუხისგებლობის რეჟიმით, რომ არამედ უნდა იყოს სრულებით მყიდველის ხელში, უნდა მყიდველს და შეცილებას განაცხადებს და გადახაზავს იმას, უნდა და აგებინებს პასუხს ნაკლიდან და შეინარჩუნებს გარიგებას და გასვლამდე მივიდა დაამთავრებს. მანდ უკვე, ესე იგი, გამყიდველი აღარ იმსახურებს დაცვას. რო შევაჯამოთ, ესე იგი, როცა კონკურირებს შეცდომა და ნაკლი, ანუ შეცდომის გამო შეცილებს უფლება და მეორე კონდიქციის მიერ უკუქცევა და ნაკლიდან წარმომდგარი პასუხისგებლობა გამოიყენება ნაკლიდან წარმომდგარი პასუხისგებლობა იმისთვის, რომ გამყიდველმა მყიდველს არ დააკარგოს, მყიდველმა გამყიდველს მეორე შანსი არ დააკარგოს და პირიქით გამყიდველმა ძალიან მარტივად არ დაიძურნოს თავი ამ გარიგებიდან, არ თქვას რომ ეზარება ეხა იმის რა ქვია შესრულებები და დამატების შესრულება და შემდეგ მოდ მოვიშორებ ამ გარიგებას. ხო, იმიტომ მეორე შანსი ჯეროვანი შესრულებს, მეორე შანსი შენარჩუნებს პრინციპი, რომ მოვალეს უნდა მიეცეს ეს კიდევ ერთი შესაძლებლობა, ეგ მოქმედებს. მაგრამ მოტყუების შემთხვევაში უკვე აღარ მოქმედებს, არ იმსახურებს დაცვას მომტყუებელი გამყიდველი, ამიტომ იმას რა ქვია, პირველ შეულებოთ გადახაზოს ეს გარიგება, განაცხადოს მოტყუების გამოშეცილება ან დარჩეს მის ფარგლებში და პასუხი აგებინოს ნაკლისთვის.